ქართულ ოცნებას კი ბათუმის მერიამ ევროპის მოედანზე წინა საარჩევნო შეკრების გამართვაზე უარი უთხრა. როგორც კოალიციის მიერ გავრცელებულ განცხადებაში აღნიშნული, ბათუმის მერიამ უარი უთხრა კოალიციას იმ მოტივით, რომ ტურისტული სეზონის გამო ქალაქის ყველა ცენტრალური მოედანი და პარკი პირველიდან 31 აგვისტოს ჩათვლით დაკავებულია. კოალიციის წარმომადგენლების შეფასებით ეს პასუხი კანონიერი იქნებოდა, თუ ბათუმის მერიას 5 აგვისტოს ევროპის მოედანზე უკვე დაგეგმილი ექნებოდა კონკრეტული ღონისძიება. ასეთი ღონისძიების თაობაზე კი კოალიციისთვის მიწერილ პასუხში არაფერია ნათქვამი. რა ალტერნატიულ ადგილს თავაზობს აქციის გასამართად ბათუმის მერია? ქართულ ოცნებას ამის შესახებ ჩვენი კორესპონდენტი ისაუბრებს ბათუმიდან, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერთვება. მოგესალმებით და გისმენთ. დაასახელა დოკუმენტი, რომელიც ჩვენ დღეს ქალაქ ბათუმის მერია მოგვაწოდა, ხელს ქალაქ ბათუმის მერი რობერტ ჩხაიძე ატერს და ამ დოკუმენტში წერია, რომ ყველა პარკში, სკვერში და მოედნებზე დაგეგმილია სანახაობითი ღონისძიებები, რომელსაც შემოქმედებითი კოლექტივები ჩაატარებენ. დოკუმენტში არ არის აღნიშნული, რომელი შემოქმედებითი კოლექტივები რომელ სკვერსა თუ მოედნებში ატარებენ მთელი თვის განმავლობაში კულტურულ ღონისძიებებს. ქალაქ ბათუმის მერიამ ალტერნატიულ ტერიტორიას შესთავაზა კოალიცია ქართული ოცნების წარმომადგენლებს აქციის ჩასატარებლად და ეს გახლავთ ანგისის დასახლება, სტადიონი, სადაც ამ ეტაპზე მიმდინარეობს სტადიონის ერთი ნაწილი არის გადაცხრილი მთლიანად. კოალიცია ქართული ოცნების წევრები ამბობენ, რომ ეს არის გარეუბანი და მათ არ სურთ, რომ 5 აგვისტოს ბათუმში დაანონსებული აქცია ამ სტადიონზე ჩატარდეს. დღეს ისინი შეხვდნენ ქალაქ ბათუმის მერის წარმომადგენლებს და კიდევ ერთხელ სთხოვეს, რომ ქალაქ ბათუმის ცენტრალურ ნაწილში გამოუყოს მუნიციპალიტეტმა ტერიტორია. ისინი ითხოვენ, ქალაქ კოალიცია ქართული ოცნების წევრები ითხოვენ ანბანის კოშკთან, სწორედ აი იმ ტერიტორიას, რომელსაც ახლა ჩვენ მაყურებელი კადრში ხედავს, აი ამ უკანა ტერიტორიაზე ითხოვენ აქციის ჩატარებას და კიდევ ერთხელ დღეს წერილობით მიმართავენ ქალაქ ბათუმის მერიას და როგორც კოალიცია ქართული ოცნების წევრები ამბობენ, ისინი მერიას ამჯერად გააფრთხილებენ, რომ კოალიცია ქართული ოცნება 5 აგვისტოს ბათუმში სწორედ ანბანის კოშკთან, აი ამ ტერიტორიაზე ჩაატარებს აქციას. თუმცა მიიღებს თუ არა ამის ნებართვას კოალიციის წევრები, ეს ზუსტად სამ დღეში გახდება ცნობილი. დიდი მადლობა პირდაპირ ეთერში ბათუმიდან ჩვენი კორესპონდენტი ნათია როყვა საუბრობს.